უბრალოდ გავიარე დღესაც თქო საქმე გოჩდა და დავინახე კონცერტი და გავაჩერე და გამოვაჩერე და დავხვდა სალონში. ამასაც ვიცი ხალხია და ძალიან და ბატონი და ეს სპონტანეა გვიდა რომ აი ცოტა ადამიანს რომელიც აქვს ამასაც მე ხატა სიმონა ჩემი ინსტრუმენტი უკან დამარო ესე მოხდა რომ აქ დავხარ მე არა Sağ ol. Arabanın nasıl? Çoğlanır. Güzel adamlar var. Mere bir numara çalsın. Aklına ezik güzel ya. Güzel var. Sigarını tozla lastami an kalakisi.